აი რა დღესასწაულია ხო არ იცი? გუშინ. გუშინ იყო ქართლის 400 წლის თავი. მინდა დედოფალ თეთრევანის წამებიდან 400 წელი გავიდა. 1624 წელი. ხო არ გახსოვთ რა ითხოვა? აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია ძენი თაობისთვის, ესე იგი. რაღაც ერთი სათხოვარი ჰქონდა მხოლოდ წამების წინ. ხო არ იცი რა ითხოვა? ძალიან მნიშვნელოვანი. აი მოდი ვიმსჯელოთ რა შეიძლებოდა ეთქვა. ერთი რამე ითხოვა მარტო. ბატონო მოიცა? ჯარი არ მოხსნათო, მაგას ამბობ? ჯარი ხო არ მოხსნათ. ბატონო, აბა კიდე რა შეიძლება? აბა? თუ თავისუფლად აქ ხედავს კერება შეგვეშალოს თქვენი აზრით უბრალოდ აი ერთი რა შეიძლება და ეთქვა მას მოდევა ეკლესიას ანუ დაკრძალვა ეთქვა სადმე ხო ისეთად სად მოხდა წამება ხო არ გახსოვთ სად იყო გადასახლებული ახეთის დედოფალ შაჰ-აბასის დროა ირანის პარსეთი ფათაშორის დღესაც მომრავი ადამიანია ქართველის პარსეთში კერძოდ კი ფერეიდანში და იქ ქართველებმა ქართული სახელები დაარქვეს სოფლებს აი მაგალითად ერთი მახსოვს მარტყოფი ქვია აი როგორც აქ მარტყოფი იქაც მარტყოფი და კიდე არის რამდენიმე უბრალოდ ახლა აღარ ვიხსენი. მხოლოდ ერთადერთი რამე უთხოვია თეთრევან დედოფალს, რომ დედის ნაშობნი ხართ თქვენცო და სიშვიშვლით ნუ შეურაცხყოფთ. კი ბატონო, მომკალით. ერთგული რჩებიო ქრისტესიო, მაგრამ აი ეს ერთი სათხოვარი ჰქონდა. წარმოიდგინე, აი რა ამხელა მნიშვნელობას ანიჭებდა ქართველი ადამიანი ამას. აი, ეს სამწუხაროდ დაგვავიწყდა რისთვის შეიქმნა სამოს. სამოსი რისთვის შეიქმნა? პირველი სამოსი საიდან მოდის? რისთვის? და რატომ შეიქმნა? სიშიშვლე რო დაეფარეთ. ხომარტივი ამბავია. სიშიშვლე რო დაეფარეთ. დღეს სამოსი ზოგ შემთხვევაში რისთვის გამოიყენება? სწორედ რომ ეს სიშიშვლე წარმოაჩინოს. ოღონ წარმოაჩინოს კონცენტრირებულად. მიზანმიმა რაღაცას უნდა ჰქონდეს დამიზნებული. ის უნდა წარმოაჩინოს. სამწუხაროდ. სამოსი შეიქმნა იმისთვის, რომ სიშიშვლე დაეფარა სხეული, დაეფარა ადამიანს. და რა ვიცი მიხვნე რომ სიშიშვლები იყო. მანამდე სიშიშვლები იყო. მაგრამ ისინი ამას ვერ ხვდებიან. აი. სიცხვილის გრძნობა საიდან მოდის? ეს ძალიან მნიშვნელოვანია. საიდან? ხო, აი სიცხვილი, ეს აი სად შეერწყოთ პირველად? ნაყოფი რო შეჭამეს და აღმოაჩინეს რომ სიცხვილები არიან. და შეერწყოთ. მანამდე მათ მადლის სამოსელი ამოსათ. ანუ ერთმანეთის, ანუ ეს მოდის ხოლმე თქვა, იმდენად სუფთები იყვნენ, იმდენად წმინდა თუ ყურებდნენ ერთმანეთს, ერთმანეთს სიშიშვლეს არ ამცნობდნენ. ეხლა წარმოიდგინე, ექვსი წლის ბავშვები რო დააყენო, ერთი წლის ბავშვები რო დააყენო და სიშიშვლები ერთმანეთის წინაშე, მათ ერთმანეთს არ ამცნობდნენ. მაგრამ ნენელა იზრდებიან და ეხლა 10 წლის ბავშვებს უკვე აღარ დააყენო. მართალია. როდესაც გაჩნდა ცოდვა, ანუ იმ ექვსი წლის ბავშვს და ერთი წლის ბავშვსაც ხო არ აქვს ეს ცოდვა? არც ახსარებას ამბობს, არც არაფერ. და როდესაც გაჩნდა ცოდვა, იმის მერე განეძარცოთ მათ მადლის სამოსელი და აღმოაჩინოს რომ იყვნენ სიშვლები. მერე ესე იგი, როდესაც ადამიანი ინათლება, ხო გინახიათ რა თეთრ კვარცს ჩააცონ ადამიანს. ეს სწორედ იმის ნიშნად, რომ ადამიანი შეიმოს
იმადლის სამოსელი. მაგრამ იმადლის სამოსელს სჭირდება გაფრთხილება. ახლა ჩვენ ყველა მოვინათლეთ და შევიმოსეთ იმადლის სამოსელი. ნათლობა არის სულიერი დაბადება. ფოტოშორის. ახლა ჩვენ ვართ ეს აჟიტირებულები, რომ აი დაბადების დღე, დაბადების დღე, მთელი ამბები და საქართველოს ზოგადად როგორც ჩანს, იმდენად არ აღინიშნებოდა ეს დაბადების დღე, არამედ აღინიშნებოდა ნათლობის დღე. იმიტომ რომ ნათლობა არის სულიერი დაბადება. და აღინიშნებოდა, მოდი ეს თუ გაწუხებს ახლა. აღინიშნებოდა კიდე ანგელოზის დღე. ანგელოზის დღე რას ნიშნავს? ანგელოზის დღე რას ნიშნავს? აი მაგალითად, ქეთევანი ქვიათ რომელიმეს? ქეთევანი. აი ქეთევანი თუ ქვიან შობელს გუშინ ქონდა ანგელოზის დღე, წმინდა ქეთევან დედოფლის ხსენება იყო. ანუ რომელიც წმინდანის სახელით ქვია, მისი დღესასწაული არის შენი ანგელოზის დღე, ფარველი წმინდანის დღე. ეგ აღინიშნებოდა. აი გუშინ შეეძლო ქალბატონ ქეთევანს აღენიშნა დიდი ზეიმურობით ეს დღე და ნათლობის დღე. სამწუხაროდ ახლა დღევანდელი მშობელი შეიძლება იმდენად არ აქცევს ყურადღებას, აი როდის მოინათლა თავისი შვილი. რომელ დღესაც მოინათლა, იმ დღეს ვისი ხსენებაც არის, იმ წმინდანებსაც უნდა შეავედროს თავისი შვილი. რომელ დღესაც ხორციელად დაიბადა, იმ წმინდანებსაც. მაგრამ აი ეს დაბადების დღე არ არის ყველაზე მთავარი. მთავარი არის, რომ სულიერად რომ დაიბადა ადამიანი. ეგ ძალიან მნიშვნელოვანი. მაშინ შეიმოსავს იმ მადლის სამოსელს. მაგრამ ეს მხოლოდ და მხოლოდ ხდება ერთხელ. ერთხელ ხდება. ერთხელ ხდება ნათლობა. და ეხლა რა უნდა ქნას კაცმა? ეხლა ჩვენ ვიცით, რომ აი ამ მაისურს თუ რაღაცას ადამიანს შეიძენს, თუ გაიხევა, შეიძლება უბრალოდ გადააგდოს, გაკერო არ იცოდეს ადამიანს. თუ დაესრება, რა უნდა ქნას? უნდა გარიცხოს და ჩვენ რა უნდა ვქნათ? აი ჩვენი სულიერი სამოსი დაისვარა. რით შეიძლება დაისვაროს? ცოდვით შეიძლება დაისვაროს, ხომ არ თქვა? და ჩვენ რო დავაკვირდეთ ყოველდღიურად ბევრს ცოდავთ. ზოგჯერ აი საქმით ცოდავთ, ვაკეთებთ ისეთ რამეს, რაც არ შეშვენის ქრისტიანს. ზოგჯერ სიტყვით ცოდავთ, ზოგჯერ ფიქრებით ცოდავთ. ეხა მაგალითად აი ადრე ერთ-ერთი ღვთისმეტყველი ამბობდა, აი წარმოიდგინეთო, რომ რაღაც ისეთი ის გამოიგონონ, რომ ხელსაწყო რაღაც ისეთი, რომ ეხა წარმოიდგინე ეს ეხლა აი ამაზე ხელი რომ დაადო ეს და შენი ფიქრები იქ რომ გამოჩნდეს, დაიწეროს და მოკიდავდით ხელს. აი რომ დაადო ხელი და რომ დაეწეროს დღეს ამ საათზე ესი ფიქრი, ამ საათზე ეს, ამ საათზე. ხოდო ადვილი არ იქნებოდა. დაადებდი, ვერ დაადებდი. ძალიან გაგიჭირდებოდა. ყოველ შემთხვევაში, სანამ დაადებდი, ერთი 10 ჯერ გადაამოწმებდი შენი მთელ დღეს. და რა ხდებოდა ვინმეზე რამე ხوار ვიფიქრე ისეთი, რომ რე არ შევწყე, არ გამოაშკარავდეს. არადა, ეს ხელსაწყო გამოგონილი არის თუ არ არის, ჩვენ არ ვიცით, მაგრამ ყველა ადამიანი ღვთის წინაშე რო წარდგება, იქ ღმერთს ეს ხელსაწყოები არ ასწირდება. იქ ისედაც ყველას თვალწინ ცხადი იქნება, ყველა ის ცოდვა, ყველა ის ფიქრი, ყველა ის სიტყვა, საქმე, რაც ჩვენ ჩაგვიდენი. ყველაფერი გარდა იმისა, რასაც ადამიანი შეინანებს და აღსარებაში. ამოიდგინეთ, აი. მე ძალიან შეიძლება შევცხოთ. ახლა ჩვენ რაღაცებს შეიძლება ვმალავთ ჩვენი ოჯახის წევრების. მეზობლების თუ თანამშრომლების თუ ყველნების მიერ და თავი მოგვაქრო, აი მაგრები ვართ. არადა შეიძლება თავში ისეთი სიბინძურე უტრიალებს ადამიანს და გულში ეგ რომ მართლა გამოაშკარავდეს ამ ხელსაწყოც შეიძლება დახვრიტო. მაგრამ არავინ არ იცის, ის თავის ძის და ფიქრობს და ზოგ შემთხვევაში ტკბება ამ ფიქრებს.
აი ღვთის წინაშე მართლაც ესე წარმოჩინდება. ესე ამბობენ წმინდა მამამისა, რა უკვე დაუჯეროთ. შეიძლება კაცს არ დაუჯეროს, მაგრამ სადღაც ის უნდა იფიქროს, ვაი თუ მართლა ეგრე მოხდეს. აი ურწმუნო თვალით ვამბობ რა, რომ შეხედოს. მართლა ეგრე რომ მოხდეს, მერე რა ვქნა. ამიტომ რას გვირჩევენ წმინდა მამები, რომ წმინდა იოანე ოქროპირი მაგალითად. ფათაშორის დღეს არის მისი ხსენება. 407 წელს აფხაზეთის ტერიტორიაზე, კერძოდ კომანში მოხდა მისი გარდაცვალება. ის დიდი მღვდელმთავარი იყო, ანტიოქიიდან იყო და კონსტანტინოპოლის პატრიარქი იყო და იმის გამო, რომ მტკიცე ადამიანი იყო და სიმართლეს ამბობდა, დედოფალს დაუპირისპირდა, ესე რომ ვთქვათ, ბუქერიას. და მოკლედ იმან არ მოისვენა და ხან რა სიბოროტე გაუკეთა, ხან რა სიბოროტე ბოლოს გადაასახლეს სომხეთში. მაგრამ იქამდე ვერ ჩააღწია. და აფხაზეთის ტერიტორიაზე დაუძლურებული, თუმცა არ იყო ასაკია, გარდაიცვალა ომანში. და მისი ბოლო სიტყვები ასეთი იყო: დიდება უფალო ყველაფრისათვის. მიუხედავად იმ ტანჯისა, იმიტომ რაც გამოიარა, ყველაფრისთვის მადლობდა ღმერთს და ის ამბობდა ასეთ სიტყვებს, რომ ეხლა ჩვენ ერთი ადამიანის წინაშე გვცხვენიაო, რომ ჩვენი ცოდები ვაღიაროთ. გულისხმობა მოძღვარი. და ღვთის წინაშე რო წარდგებითო, ყველას თვალწინ ცხადი გახდება, ყველა ის ცოდვა, რაც აღსარებაში არა გვაქვს ნათქვამი. ახლა წარმოედგინე, აი ყველას თვალწინ რო ცხადი გახდება. ამიტომ გზა არსებობს. იმ დასრულის, სამოსის განწმენდის გზა არსებობს. ეს არის სინანული. ეს არის აღსარება. და ამბობენ წმინდა მამები, რომ აღსარებისასო, რასაც ადამიანი ითვლის, ეს ისევე გაქრება, აი როგორც კენჭირო ზღვაში ჩააგდება, იქიდან კვალი არ დარჩება. ისე რასაც ადამიანი ნანობს, იმითი განიწმინდება. ასეთი იგავი არსებობს ახალ აღთქმაში. მაცხოვარი ამბობს ასეთ რამეს: ერთ კაცო ორი შვილი ჰყავდა და უცროსმა უთხრაო, რომ მამა მომეციო, რაც მერგებაო შენი სამკვიდრებელიდანო და მე უნდა წავიდეო შორს სოფელში, სადღაც უნდა წავიდეო. იმიტომ რომ სახლში ვეღარ ჩერდებოდა, ძალიან უსიამოვნოდ ეჩვენებოდა მამის სახლში ყოფნა. ანუ თავშივე გეტყვით, რომ მამა ამ შემთხვევაში ღმერთს განასახიერებს. შვილები ჩვენ ვართ თითოეული ადამიანი. კარგიო შვილო, უთხრა მამა, მამა არაძალებს არავის, რომ გინდა თუ არა დარჩი, მიუხედავად იმისა, რომ იცის, რომ მისი დარჩენა უკეთეს, მაგრამ არაძალებს. კი ბატონო, რაც გერგება, მოგეცი და შეგიძლიათ წახვით. თუმცა ეუბნება, რომ არ წავიდეს, მაგრამ არაძალებს. წავიდა ეს შვილი უცხო ქვეყანაში, თავაშებული ცხოვრებით, უზნეო და გარყვნული ცხოვრებით, გაფრანგა ყველაფერი, რაც მას ჰქონდა. და ჩამოვარდა შიმშილობა მისთვის ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ მას აღარაფერი აღარ ჰქონდა. და იძულებული გახდა, რომ გასულიყო და ღორების მწყემსად დამდგარი და ენატრებოდა ღორების საჭმელი და ისიც კი არ ქონდა. ანუ წარმოიდგინეთ ახლა, როგორ აი ეს რა მდგომარეობაა, იცით, ადამიანს რომ არ უნდა ღმერთთან ერთად ყოფნა და გაურბის, ეს სინამდვილეში გაურბის იმ სიხარულს, რაც ღმერთთან არის. თორე ადამიანს რომ ამის გემო ჰქონდეს გასინჯული, იდიქით ამას დაუწყებდა ძებნას. მაგრამ ეს გაურბის და ღორების ღორებში ამ შემთხვევაში ეშმაკები იგულისხმებიან. ანუ ის ცოდვა, ცოდვით უნდოდა რომ დაეკმაყოფილებინა სულიერი შიმშილი, რაც საეშმაკო საქმეებია, იმ გარყვნილებით, ლოთობით, უზნეობით, ამით უნდოდა რომ გაბედნიერებულიყო და აი ძალომად ეძალებოდა ამ ყველაფერს, მაგრამ ისიც არ ანუ ახლა წარმოიდგინეთ, რაზეა ლაპარაკი, იცით, ადამიანი რომ ღმერთს დაშორდება და სულიერ შიმშილს რომ განიცდის, მერე უნდა რომ რაღაცით ამოიოსოს. მერე მიდის მღამის კლუბებში, რაღაც გასართობ იმეებში, სადაც სინდისის მას თითქოს ცდილობს რომ ჩაახშოს და ვეღარ გაიგონოს. რაღაცით შეიქციოს თავი, რაღაცით გაერთოს, გაბედნიერდეს, არა ის მაინც მარტო. მარტო რო რჩება, იტანჯება. იმიტომ გაურბის ამ სიმარტოს. და ესე მდგომარეობაში მყოფი, დაფიქრდა და თქვა, რომ მამა ჩემი სახშია, მოჯამაგირესაც კი, ორი თავზე საყრელი აქვს.
და მე თქვი შიმშილი თკდებიო. ავდგებიო და წავალ მამასთან და ვეთქვი რომ მამა ვწოდე შენს მიმართ და ზეცის წინაშე. აღარა ვარ ღირსი რომ შენ შვილად მიმიღო. მიმიღე როგორც ერთი მოჯამაგირე თაგანი. და აი იქ რომ ეს თქვა ჯერ წერია რომ მოეგო თავსათვის ანუ გამოფხიზლ და მიხვდა რა დღეში ვარ ამ წელს. დადგა და მოდის მამასთან და მამა რომ დაინახავს мама კიარელოდება შილს რომ მოვიდეს და შენდობა ითხოვს პირიქით აქეთ გაიქცევა შილისკენ იმიტომ დაბრუნდა შილი უხარე გაიქცევა შილისკენ ჩაეხუტება კოცნის და ეს შილი ეუბნება мама წოდე ცად მიმართ და წინაშე შენს აღარა ვარ ვიცი რომ შენ შილად ვიწოდებოდე მაგრამ ნახე мама რასაკეთებს мама ეტყვის რომ გამოიტანეთ და ჩააცვით სამოსელი პირველი ეს სამოსელი პირველი ის არის, რაზეც ამბობთ ადამმა და ევამ რომ განიძარცო ცოდვის გამო, და რაც ადამიანმა ნათლობის დროს შეიმოსა, მაგრამ ადამიანი რო სწოდავს და არ ნანობს, ის ისევ განეძარცო. და როდესაც ნანობს, მამამ გამოუტანა და თქვა რომ შემოსეთ სამოსელი პირველი. გამოიტანეთ და გაუკეთეთ ბეჭედი ხელს, ანუ ბეჭედი ნიშნავდა რომ მან კვლავ შვილად მიიღო. არა მოჯამაგირეთ, არამედ შვილად, ანუ მონანული ადამიანი ფიქრობს რომ მე აღარა ვარ ვიცი რომ მერტის შვილი მერქვა. წარმოიდგინე რა ხელო წოდება აქ ადამიანს, აი მერტი გეუბნეო რომ შენ შეგიძლია თქვა რომ მე მერტის შვილი. სამყაროს შემოქმედი. აი ის მოდი ესე ვთქვა, ის უფლებას გაძლევს. რა შენ თქვა რომ მე მერტის შვილი ვარ. აი მონანული ადამიანი უკვე თამდაბალია. და ფიქრობს რომ მე აღარა ვარ ვიცი რომ ჩემი ზეციერი მამის შვილი მერქვა. მაგრამ ის მაინც თავზე ხელს გისვამს და გეუბნება, ნუ გეშინი, შენ ისევ ჩემი შვილი. და ისევ ესე იღებს ღმერთი მონანულ ადამიანს. და მე უფროსი და შევლენ მოკლედ დავკლათო მოდი საუკეთესო ხბო ძველ ქართულად, ზარაკი წამებული ესეთია, საუკეთესო ხბო დავკლათ, გამოიტანეთ და ჩააცვითო ფეხზეო, ეს ფეხზე ჩაცმა ხამლის ჩაცმა, ფეხსამოსის ჩაცმა სიმბოლურად ნიშნავდა იმას, რომ აი ადამიანი მზად უნდა იყოს, თუ ნანობს მართლაც, მზად უნდა იყოს, რომ ეს გამოასწოროს. ეხლა სიტყვაზე ვამბობ, აი რა დროს უფრო მზად ხარ რაღაც ისაკეთებლად, ფეხზე რო არ გაწია თუ ფეხზე რო გაწია. რო გაწია, ხო აი ფეხბურთის სათამაშოდ რა დროს უფრო მზად ხარ, როცა გაწია, ხო ის ბიცებია თუ რაც. ხო და ანუ თუ ნანობ, რომ შენ დაუშვათ ვიღაცას, სადღაც იძუნცა. ხა მზად უნდა იყოს რომ პირიქით გულუხვი იყოს. თუ ნანობ რომ ვიღაცა გაანაწყენე, ხა უნდა მზად იყოს რომ გაახარო და ყველაფერში ესე მაგას ნიშნავს. მოვიდა უფროსი ვაჟი. და გაიგო რომ ხიარულობის ხმა გამოდის ახლა. აი მაშინ ჩვენ რომ ხიარულობდით. და მოვიდა პანჯერასთან გაიარე და ხიარულობის ხმა გამოდის და ეკითხება მსახურს რა ხდება ჩვენს ოჯახში. აი შენი ძმა მოვიდაო და მამამო საუკეთესო ხბო დაკლავ და ეს გაბრაზდა. აღარ უნდა სახში შეს. გამოვიდა мама რო გაიგო ეს ამბავი და ეკითხება რატოა შემოდიხარში რო. მან უთხრა რომ мамо მე მთელი ცხოვრება შენთან ვარ. და მე შენო ერთი ხარიც კი არ მოგიწია, ერთი ბატკანიც არ მოგიწია, შევთვის რომ მეგობრებთან ერთად გამეხარა. და ეს შენი შვილი რო მოვიდაო, თან კი არეუბნეო, ჩემი ძმა რო მოვიდაო. აი ნახე ისეა გან აბრაზებული თავის მაზე რომ ძმათაც კი აღარ სახელდებს. შენი შვილი რომ მოვიდა. ყველაფერი რომ გაფრანგავ, იმას დაუკალი საუკეთესო ხბო. მამამ უთხრა. ვილო, შენ რაც ჩემია, ყველაფერი შენია. მაგრამ ეხა სიხარული გმართებს. რადგან ეს შენი ძმაო, კი არ ამბობს ეს ჩემი შვილი, ეს შენი ძმაო. დარი იყო და გაცოცხლდა. როდესაც ადამიანი ა ცოდავს ის კვდება სულიერად. კვდება, შეიძლება დადის, ჭამს, სვამს, ერთობა იძინებს თუ იღვიძებს, მაგრამ ის სულიერად მკვდარია. და როდესაც ადამიანი ნანობს, ის სულიერად ცოცხლდება მაშინ. ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეხლა ნახეთ როგორი ამბავია. მე ადრეც ამდენჯერმე ვთქვი, შეიძლება თქვენთანაც. პატრიარქი პავლე ასეთ სიტყვებს ამბობდა, რომ ადამიანი რომ იბადება თვითონ ირისო, პატარა ბავშვი ხო ირისო იბადა და სხვებს უხარიათ. ადამიანმა ისე უნდა იცხოვროსო, რომ გარდაიცვლებაო,
თვითონ უხაროდეს და სხვები ტიროდნენ. სხვები რატო შეიძლება ტიროდნენ? იმიტომ რომ უყვარდათ. და თვითონ რატო შეიძლება უხაროდეს? იმიტომ რომ ნახი ბატონ, იმიტომ რომ ჩვენთვის სიკვდილი, სიკვდილი კი აღარ არის, იმიტომ რომ ნახეთ ჩვენ აღდგომას გვასწავლობთ ქრისტე აღდგომ კუდრეთით, სიკვდილით და სიკვდილისა დამთრგუნველი. დამთრგუნველი რას ნიშნავს? ქრისტემ თავისი ჯვარცმით სიკვდილი დათრგუნა, მოკლა, სიკვდილი აღარ არსებობს. არამედ არის გარდაცვალება. როდესაც ადამიანი გარდაიცვლება, ეს ნიშნავს, რომ ის ზეცისთვის იბადება. აქ კი ჩვენ ვეღარ ხედავთ, მაგრამ ის ზეცისთვის იბადება. და როგორც ახლა ჯანმრთელი ბავშვი რო დაიბადება, ხო გიხარია? და ჯანმრთელის სული თუ მიდის და ზეცისათვის იბადება, ეს მასაც უხარია და იქ ანგელოზები ცხარო. ერთი მონანული ადამიანის გამო მთელი ზეცა ხარობს. ასაოც არის ამბავია ნახეთ. ყველა ხარობს. ერთი ადამიანი დაუშვათ აი სიტყვაზე, შენ რა ქვია? ლაშა. აი დაუშვათ ლაშამ რაღაც ჩაიდინა. ძალი წერია ხა ყველას, ყველა შეიძლება რაღაცა მოგვიდეს, დაზგოლი არავინ არ ვარ. დაუშვათ რაღაც ჩაიდინა ისეთი. ლაშა თუ ნანობს, მთელი ზეცა ხარობს მის გამო. მერტი ხარობს მის გამო. წარმოიდგინე. ხოლო როგორი ძირფასია ერთი ადამიანიც კი ღმერთისათვის. ყველა თითოეული ადამიანისთვის ჯარშეც, არა ყველასთვის ერთად, არამედ აი მარტო ლაშა რო ყოფილიყო, მარტო ლაშასთვის ჯარს ქრისტეს. ეს მეტრო მარტო მე რო ყოფილიყავ, მარტო ეს ვაშკაცი ყოფილი. ყველას აი ყო. ყველა მასე უნდა იფიქროს და ესეც არის, რომ ქრისტე აი ჩემთვის ეცა ჯარს. და წმინდა ილია მართალი ამბობს, რომ ქრისტე ღმერთიო, ჯვარს ეცვა ჩვენთვისო და ჩვენც ჯვარს ვეცვით ქრისტე ღმერთისთვის. ან საქართველოზე ამბობს. მართლაც ეგრეა, საქართველოს ისტორია ქრისტესთვის ჯვარცმის ისტორია, ქრისტეს ერთგულების ისტორია და აი გუშინ რო ხსენება იყო ქეთევან დედოფლისა, სწორედ ეგეც კიდევ ადასტურებს მას. ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია. და დღეს რა დღეაო, რა დღით? პარასკევი. პარასკევი რა დღეა? დღეს აი რა რა. ფათაშორის დღეს არის სოხუმის დაცემის დღე. სოხუმის დაცემის დღე არის. როგორცა? აი, არ ვიცი, მაგრამ აი დღეს ვიცი, რომ სოხუმის დაცემის დღეა და დღეს არის ჯვართამაღლები. ჯვართამაღლები. რა არის ჯვართამაღლები? ფენიაზე. და მერე მეკითხეთ რა არის ჯვართამაღლება ჩემი აზრით. რაღაც დაღლილები ჩანხართ, ან მოწყენილები, ან დაღლილები, ან მასწავლებლისა გეშინი. სად მოხდა ქრისტეს ჯვარცმა, ხო არ გახსოვთ? იერუსალიმთან ახლოს გოლგოთას თაზე, ეს ადგილი ახლა უკვე იერუსალიმში. გოლგოთას თაზე იერუსალიმში. პირველი სამი საუკუნის განმავლობაში შეიძლება ითქვას, რომ ტაძარი მიწის ზემოთ არ არსებობს. კატაკომბა გაგგონიათ რა არის? მე მგონი ხელოვნებაში სწავლობენ ხოლმე ბავშვები. კატაკომბა გაგგონიათ? არა. მე კატაკომბა არის, აი ფაქტიურად აი წარმოედგინეთ მიწაში დაბლა რო გვირაბები იყოს, ოთახები იყოს, აი ვარძი არვა დავშოთ, ეგ რო იყოს მიწის ქვემოთ. და მთელი ქალაქი იყო ეს, რომის ქვეშ იყო ცალკე ერთი ქალაქი. ამას ეწოდებოდა კატაკომბები. სადაც ქრისტიანები მალულად იკრიბებოდნენ და მოწამეთა საფლავებზე წირვას აღასრულებდნენ, იქ ერთად ლოცულობდნენ და ასე შემდეგ. და 313 წელს 313 წელი ეს ძალიან მნიშვნელოვანია ქრისტიანობისთვის. ამ დროს იმპერატორმა კონსტანტინე დიდმა გამოსცა განკარგულება, რომლის საფუძველზეც ქრისტიანობა გაუთანაბრდა რომში არსებულ სხვა რელიგიებს. 313 წელს 326 წელს უკვე
ქრისტიანობა იქნა მიღებული როგორც სახელმწიფო რელიგია. 383 წელს უკვე აღარც ერთი რელიგია არ შეიძლებოდა გარდა ქრისტიანობისა რომში. წარმოიდგინეთ, 313 წლამდე ჯერ კიდე იდევნება და 70 წლის შემდეგ მოხდა ისე, რომ ამის გარდა სხვა უფლება აღარ ჰქონდა, რომ ნაყოფილიყო. და ხა ნახეთ რა ზელაპარაკი. კონსტანტინე დიდი იყო პირველი ქრისტიანი იმპერატორი. ერთ-ერთი გადამწყვეტი ბრძოლის წინ 312 წელს მას გამოუჩნდა ზეცაში ჯვარი, რომელზეც ეწერა: ამითის ძლიე, ამითის ძლიე, ასე ეწერა. თუმცა რომ კარგად დაგამახსოვრე. რას ნიშნავს ამითის ძლიე? რას? ამით დაამარცხა. ამით გაიმარჯვა. და კონსტანტინე შეეშინდება, იმიტომ რომ ჯვარცმას რომაელებამდე ჯერ კიდევ სპარსელები იყენებდნენ და სხვა ხალხი. ეს იყო ადამიანის დასასჯელი იარაღი, რომ ჯვარზე დააკრავა. და ყველაზე სამარცხინო და ყველაზე უფრო სასტიკი სიკვდილი იყო ეს. ეხა ნახეთ როგორი ამბავი. აი, როდესაც ადამიანს ჯვარზე დააკრავდნენ, ის რითი კვდებოდა, იცით? სუნთქვის უკმარისობით, ჰაერის უკმარისობით კვდებოდა. და როგორ? ხო იყო ეს, იმდენად იყო გაჭიმული, რომ ვერ სუნთქავდა, ესე ჩამოკიდული რომ იყო, ვერ სუნთქავდა. ფეხებზეც ხო სამსჯავრი იყო, ლურსმები იყო. ანუ უნდა აწეული იყო ზემოთ, რომ ეს ხელები ცოტა მოშვებოდა, რომ ამოსუნთქვა შეძლებოდა. ანუ წარმოიდგინე, თითოეული ამოსუნთქვის დროს ფეხები უნდა გაემართა, რამ ფეხებში ლურსმებია გაყოფილი. ხელებით უნდა წამოწეული იყო და არა, ყოფილა ხომ შემთხვევა, რამდენიმე დღეც კი ყოფილა ადამიანი ჯვარზე გაკრული. და ბოლოს აი ამის გამო გარდაიცვლებოდა, რომ მოკლედ ის აღარ სუნთქავდა. ხოდა ეს ძალიან ხანგრძლივი და მტანჯელი სიკვდილი იყო და ყველაზე სამარცხინო, ყველაზე უკანასკნელ ავაზაკებს აწოდნენ ხოლმე ჯვარს. და ქრისტეს სწორედ ორ ავაზაკს შორის აცეს ჯვარს. დავ დავსაბობი. და ამიტომ კონსტანტინე შეეშინა, იმიტომ ეს ჩვენთვის კი ვიცით, რომ ეს ჩვენი მფარველია და ქრისტე მზრით გამოგვიხსნა, მაგრამ კონსტანტინესთვის, როგორც წარმართისთვის, ეს ძალიან საშიში ამბავი იყო. ამიტომ შეეშინდა. გამეკი გამოეცხადა უფალი იესო ქრისტე და უთხრა მას, რომ ნუ გეშინიაო, ეს ჯვარიო გამოსახეო თქვენს საბრძოლო მოზარადებზე, მოზარადიც რა არის, თავზე რო აფარია ბრძოლის დროს, ფარებზე გამოსახეთ და დროშებზე. ამ დროშას ქვია ლაბარუმი, ლაბარუმი ქვია. შეგიძლიათ წაწეროთ ინტერნეტში, ნახოთ როგორი იყო და ახლობით ეხა არის აღდგა. და ასე წადით ბრძოლაშიო და მართლაც კონსტანტინე ასე მიდის ბრძოლაში, გაიმარჯვებს და მერე დააინტერესდება უკვე ქრისტეს შესახებ, იმ ჯვრის ადგილსამყოფელი დააინტერესდება სადაც. და ამისთვის გაგზავნის თავის მოხუცებულ დედას, ელენე დედოფალს იერუსალიმში და მაშინდელ პატრიარქ მაკარისთან გაატანს წერილს, რომელ წერილშიც თხოვს, რომ მიეხმაროს მის მოხუცებულ დედას ჯვრის პოვნაში. ის ადგილსამყოფელი არავინ არის, იმიტომ რომ რომის იმპერატორები ცდილობდნენ, რომ ქრისტეს აღდგომის ადგილი, მისი ჯვარცმის ადგილი მიწით დაეფარათ. ჩვენი აზრით რატო ცდილობდნენ, რატო უნდა დაეფარათ? აი, რაში ნარსის შეიძლებოდა ქონოდა თმა? არა, აი, სანამ მიიღებ, რომის, ან წარმართი იმპერატორები. გაიმარჯვა და ადამიანის გონებიდან, შენ რა ქვია სახელი? მელანი, ადამიანის გონებიდან, რომ ქრისტეს შესახებ ხსნოვნა საერთოდ ამოეშალათ. ეხლა ჩვენ რო გავივლით დავშოთ, სვეტი ცხოვრს რო დავინახავთ, ეს ხო ბევრ ამას გვახსენებს. ხოდა რო არ გახსენებოდათ ადამიანებს საერთოდ ქრისტეს ჯვარცმა და მისი აღდგომა, იმიტომაც ერთ-ერთმა იმპერატორმა ადრიანემ მეორე საუკუნის დასაწყისში ეს ყველაფერი მიწით დააფარინა და ზედ საკერპო აღამართა. ამიტომ აღარ იციან ეს ჯვარი სად არის. გამოჩნდა ერთ-ერთი მოხუცებული კაცი, ებრაელი, რომელსაც სახელად იუდა ერქვა. ონეს იმ იუდაში არაგვერიოს, ვინც ქრისტე გაყიდა, ის პირველ საუკუნეში, ეს მეოთხე საუკუნეში. ამ მოხუცებულმა კაცმა დაახლოებით мама პაპისგან გადმოცემით კი იცოდა ქრისტეს ჯვარი სადაც იყო, მაგრამ არ უნდოდა რომ გაემხილა. ის სპარტმენისა იყო.
არის ხათაშორის იქ მე რა მოვლენებით განვითარდა თვითონაც ირწმუნა ქრისტე და მოინათლა და იერუსალიმის მღვდელმთავარი გახდა წარმოედგინა და იულიანე განდგომილის დროს ის მოწამეობრივათაც კი აღესრულა და ახლა რა მოხდა რის გამო ირწმუნა მან დაახლოებით აჩვენა ის ადგილი საბოლოო აჩვენა დაახლოებით იწოდა სადაც შეიძლება და ყოფილიყო და რომ გათხარეს აღმოაჩინეს სამი ჯვარი. სამი რატო? ხო გახსოვთ და ხო სამი რატო? ქრისტე ორ ავაზაკ შორის იქნა ჯვარცმული. და საერთოდ აი ჯვარზე ზემოთ იყო ხოლმე გაკრული კიდევ ასეთი ფიცარი. ყველა ჯვარზე იყო ხოლმე გაკრული ეს ფიცარი. ქრისტის იყო თუ შეგიძლიათ მითხრათ ქრისტის იყო. და ეწერა და ეწერა რა ჩაიდინა, რა დააშავა, რის გამო ჯვარცმული. მაგრამ ქრისტეს სხვა არაფერი არ დაუშავებია, ამიტომ პილატემ იცი რა დაწერა, იესო ნაზარეველი მეუფე ჰურიათა. ახლა ჯარს რო შეხედავთ, ინიციალები აწერია, მარტო პირველი ასოები აწერია ხოლმე ამის იესო ნაზარეველი მეუფე ჰურიათა. მაგრამ ეს ფიცარი ავარდნილი იყო ამ ჯვრებიდან. ამიტომ ვერ იგებენ ქრისტეს ჯვარი რომელია. იყო ეს ჯვრები, მაგრამ ვერ იგებენ რომელია ქრისტეს ჯვარიდან. ერთ-ერთი ან მიცვალებულს მოასვენებდნენ, დაკრძალვა იყო, პროცესი იყო და ეს ჯვრები რიგრიგობით შეახეს ამ მიცვალებულს და ერთ-ერთი ჯვრის შეხებისას მიცვალებული გაცოცხლდა, კუდრეთი თაღდა. ხო და ამით დაასწნეს, რომ ეს არის ქრისტეს ჯვარი და ამის შემხედარე ის იუდა ის ვინცაპონი. ამის შემხედარე მოვიდა ის კაცი წმენაში. მე ერთ-ერთი ავადმყოფი განიკურნა კიდე ამ ჯვარზე შეხებისას და მოკლედ ხალხმა თქვა, რომ მოდიო ეს რომ ყველასთვის თაყვანის საცემელი იყოს, ყველამ შეძლოს თაყვანისცემა, ეს ჯვარი აღამაღლოთო პატრიარქ მაკარის უფლეს და მართლაც აღამაღლეს ჯვარი და ხალხი მიდიოდა და თაყვანსცემდა. აი ეს მოვლენა აღინიშნება ხოლმე ჯვართამაღლებასთან. კიდევ დღევანდელ დღესთან დაკავშირებული ერთი ასეთი მოვლენა. ეს ჯვარი ეს ხოლმე 4 საუკუნეში იყო ეს და მე-7 საუკუნეში სპარსელებმა დაიპყრეს იერუსალიმი და ყველა იყვანეს ეს პატრიარქი მაშინდელი უკვე ზაქარია და ეს ჯვარიც ხელ ჩაიგდეს და იყვანეს. რამდენიმე წელში ჰერაკლე კეისარმა ეს მორწმუნე კაცი იყო ძალიან ჰერაკლე კეისარი მან გაათავისუფლა ეს პატრიარქის ჯვარის უკან დაიბრუნა და მოინდომა რომ ეს ჯვარი თვითონ თავისი მხრებით აეტანა გოლგოთას სადაც იყო ეს ჯვარი. და ვერ მიაქვს ვერა რაღაცა ძალა ხესურშვის ვერ მიაქვს და მე პატრიარქმა ზაქარიამ უთხრა რომ მეფეო თქვენო ასე სამეფო შესამოსვლით შემოსილსო და ასე გვირგვინით და იმით გაგიჭირდებათ ეს ამი სატანა იმიტომ რომ ვინც ეგ ჯვარი აიტანა თავის დროზე ანუ ქრისტე იგულისხმო ეგ მას სიმდაბლით გააკეთა და თქვენ ესე დიდებულად შემოსილი მაგას ვერ გააკეთებთ. ამიტომ იმპერატორმა განიმოსა ეს ალფორე გალიები გვირგვინის შესამოსა. და ასე უბრალოდ ანისამოსიც შეძლო, რომ ეს ჯვარი იქამდე აეტანა. ანუ ამით ჩვენ ერთმა რა გითხრა, რა გვასწავლა, შემთხვევით კი არაფერი არ ხდება. ჩვენ თითოეულს გვაქვს ჩვენი ჯვარი. ჩვენი ცხოვრების წეული ჯვარი ყველას გვაქვს და ის ადამიანი შეძლებს ამ ჯვრის ატანას გოლგოთაზე, ვინც სიმდაბლით გააკეთებს მაგას. აი ვინც იარიამ აკეთებს რომ მე ამას ესე ვაკეთებ. აი მოდი ახლა ვთქვათ რა არის ჩვენი ჯვარი. მოდი სამ რამეზე ვისაუბროთ. პირველ ეს არის განსაცდელები. რა არის განსაცდელი? განსაცდელი რას ქვია? რას უწოდებთ ხოლმე განსაცდელს? სული სიტუაცია, ანუ სხვაგვარად რო ვთქვათ, გამოცდა შეიძლება, გამოცდა ანუ ნახეთ როგორი ამბავია. ერთი შეიძლება სამწუხარო ამბავი შეგემთხვეს, მაგრამ ესეც ხო გამოდდა ის იმ სამწუხარო ამბავში შე როგორ მოიქცევი? ეს შესაძლოა ამას წინათ გითხოვდე. ჩარლი ჩაპლინი. ეს ხო თითქოს სასაცილო კაცია, მაგრამ ეს ძალიან სერიოზული კაცია. ძალიან სერიოზული ადამიანი იყო და ძალიან ძიმე ცხოვრებაც ჰქონდა. თვითონ მე ამბობს რომ იმ პერიოდის იქითო იმაზე მეტი წუხარება და ცრემლებია, რასაც ახლა ხალხი ხედავს რომ ასხარავს რაღაცას. ძალიან ისეთი
Tam İstanbul derim. Adam yanıyor. Adam yanıyor. İzgirse bu. Or rameşik. Ama hiç de bu. Aşı rodesat. Ola peri yok. Rogor mu hiç de bu. Tam aşı rodesat. Ara peri yok. Rogor mu hiç de bu. Roça. Tam da uşa çayrağa çimdi direk aktı. Sihar. Eşit faktiyorat. Karga ucuyla. Kamus tisti inaşı gafen. Rogor mu hiç de bu. Tu araperi ara gauz. Am araperi şu ele bu materyalur uçu gulis mod fizikul uçu sulu yer. Sen oca gagici. İkat sirogor mu ikse. Anu gansa stelisi neşet gebi. Dekam gansa stelisi neşet gebi. Oylat geba. Murt munez geba da urt munez geba. Anu şen gjera uçu al gjera uçu. Tam tu kare bebi armur dişen ze. Mayın skolaşan skolaşim oz. Anu çöni juri serti ptari gansa stelisi. Რომელი განსასწელების გარეშეც ვერც ერთი ადამიანი ვერ გადარჩა, ვერც ხონდა. ახლა წარმოიდგინეთ, ზოგჯერ არის ხოლმე, რომ ადამიანი იტყვის, აი მე დავუშვათ, მორწმუნე ვარ, ლოცულობ თუ მარხულობ და რატო მომდის ეს სამწუხარო ამბები. მაგრამ ჩვენ თუ წმინდათა ცხოვრებას წავიკითხავთ, აღმოაჩენთ, რომ არც ერთ წმინდას ესე დახენილი ცხოვრება არ ხო. იმიტომ რომ ქრისტიანობის გზა არის ძნელი, ვიწრო და ეკლიანი და ძნელად სავალი. აი ხაი თუნდაც ამ ოთახში რა ხატები წოხს. აი გადახედეთ არც ერთის, აი გაბრიელ ეპისკოპოსი. ცოლშვილი გარდაეცვალა. ადვილი იქნებოდა? წარმოიდგინე. ცოლი და შვილები რომ გარდაეცვა. როგორ იქნებოდა? აბა წარმოიდგინე. მაგრამ ახლა უნდა მთავარია. მიდა ნიკოლოზი, მამა გაბრიელის ცხოვრება რომ გაიხსენო. ელი ცხოვრება როგორ რა გამოიარა? მინდა გიორგის ცხოვრება. რა ვიცი, აი ყველა წმინდანი კიდე ხატები და წმინდანები ძალიან ბევრია და წერო ამას რატო ამბობ? ჩვენ არ უნდა გაგვიკვირდეს თუ განსასწელების შეგვეთქვა. ერთ ვერსზე კითხებიან, რომელიაო სწორი გზაო და სწორი გზა მხოლოდ ერთადერთია. და რომელიო და რომელი და აღმართი? აღმართი ხოლმე რთულია ვიდრე სწორი. და აღმართია. მეორე, ეს არის ჩვენი ვალდებულებები. მოდი ასე დავუშვათ, პასუხისმგებლობა. რა არის პასუხისმგებლობა? რა არის თქვენი პასუხისმგებლობა? ესე ჩვენი ჯვრის ნაწილი. ჩვენ ეს შეგხვდა. გარკვეულწმენდებას, აი თქვენი ვალდებულება რა შეიძლება იყოს? ძალიან მრავალმხრივი. დავუშვათ, აი მეგობარი ხო გყავს? აი მეგობრის წინაშე გარკვეული პირობით ხარ შეგხვდა. შენ იმის წინაშე უკვე რაღაცა პასუხისმგებლობა ხო გაქვს? ოჯახის წევრის წინაშე გაქვს პასუხისმგებლობა? შენი სამშობლოს წინაშე გაგყვას. შენ ისე კი არა ხარ, ვაი, მე ვარ და მე ჩემს თავს მიხედავ და ჩემს სამშობლომ თავის თავს მიხედავ. ეს განწყობა ქართველს არ ქონდა. ეს ეხლა და ეხლა შემოგვეპარა ეს განწყობა. ეს ქართველის განწყობა არ არის. ქართველის განწყობა იცი რა არის? და განცხრომით სხვაგან ყოფნას მირჩევნია აქ სიკვდილი. აი გარი ქართველი კაცის განწყობა. მაგრამ და ეს სამწუხაროდ ამას მარტო ციგ-ციგებს და საქმით კი აღარ კეთდება. სამწუხარო ამბავ. ჩვენ პასუხისმგებლობა გვაქვს ასევე მშობლების წინაშე. ღვთის წინაშე პასუხისმგებლობა გვაქვს. დაუშვათ, ვიღაცა დააყენეს სკოლის დირექტორად. იმას მთელი სკოლის წინაშე აქვს პასუხისმგებლობა. მეთქე. დაუშვათ, თქვენს კლასის ხელმძღვანელს თქვენს წინაშეც აქვს პასუხისმგებლობა. თქვენს გამო ღვთის წინაშე პასუხისმგებლობა აქვს ეს მიტრაზე. ვიღაცა თუ ქვეყნის სათავეში დააყენეს, იმას მთელი ქვეყნის წინაშე აქვს პასუხისმგებლობა. ან ამ ხალხის წინაშე აქვს პასუხისმგებლობა და ღმერთის წინაშე კიდე ამ ხალხის გამო აქვს პასუხისმგებლობა. როგორ იზრუნა ამას? აი ჩვენ რომ ვიხარი აი თანამდებობის პირად დანიშნე სიტყვაზე. რა არის თანამდებობა? თანამდებობა არის მოვალეობა. ვალი, ანუ ძველ ქართულად თანამდები მოვალეს ნიშნავს.
აი მამოჩვენებს ვამბობ და მოგვიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი ვიჩარცა ჩვენ მიუტევ თანამდები რა მოგვიტევე ჩვენი ვალები ბაპატი ანუ ვალი ვალი და თანამდებობა არის მოვალეობა და თუ ესე შეხედავთ და ჩვენ ესე უნდა შევხედოთ და უშოთ დაგადგინეს რძის ქარხნის დირექტორად ანუ შენ იქ დირექტორი კი ხარ ეს თანამდებობა კი გაქვს მაგრამ ეგ იმას კი არნიშნავს რომ მარტო ბრძანებები გასცე ბრძანება არის შენთვის როგორც იარაღი რისთვის რისთვის არის ეგ იარაღი რომ გამოიყენო რომ შენი მოვალეობა აღასრულო ეს მე აი დაუშვათ ფეხბურთში მეკარე დგას კარებში და მას აქვს უფლება რომ ხელით შეეხოს ბურთს განა იმიტომ კი არა ეს სხვა ბიჭები ჯობია არა ამას სხვა პასუხისგებლობაა ესმით ეს უნდა გამოიყენოს იმისთვის რომ კარიმს რალაც შეინახოს აი დღეს დორის დილას თამაშია რა მე კარეს აქვს ეს მოვალეობა ხვდები ხან თითოეული ესე იგი უფლება ჩვენი უფლება როგორც თანამდებობა ახლა თქვენ შეიძლება ხალხზე ვინ რა იცის ვინ რომელ თანამდებობაზე დადგებით მაგრამ ჩვენ უნდა გახსოვდეს რომ უფლება ჩვენ ის მოცემული ეს არის მხოლოდ და მხოლოდ იარაღი იმისათვის რომ ჩვენი პასუხისგებლობა სწორად მოვიხადოთ ვალი ის წინაშე სამშობლოს წინაშე და იმ კონკრეტული სამუშაოს წინაშე ის კი არა რომ მე როგორც მინდა ისე გამოვიყენებ ამ უფლებას ეგ არასწორი დამოკიდებულება და მაგის გამო ის წინაშე ადამიანს პასუხის მოეთხოვება თავის დროზე მე როგორ გამოიყენ და მესამე მესამე არის ჩვენი თუ არ გადაგღალეთ. ამენ გადაგღალეთ. თუ რაღაცას იკითხოთ, გავიღალეთ, აღარ დაგვანებო თავი ინსტიტუტში გამოყავთ. მესამე არის დაცემული ბუნება. აქ რა შეიძლება იგულისხმებოდეს? და დაცემული ბუნება. ჩვენ რა ადამიანზე და ევაზე ვისაუბრეთ, გახსოვთ? ანუ ჩვენი ბუნება მიდრეკილია ცოდვისაკენ. აი ხო გინახიათ კარებს რომ ზამბარა უკეთია და რო გააღებ და ხელს გაუშვებ თავის თო იხურებ აი ესე ჩვენ თავისი ცოდვისკენ მივდივართ იქითა გვაქვს მიდრეკილება და ქრისტიანობა არის დინების საწინააღმდეგო ცურვა აი მეტროში რო კიბეებია მოძრავი ხა უკვე მაგათით მაღაზიებში გააკეთეს აი წარმოიდგინე რომ რომელ კიბეზე უნდა ახვიდე იცი რომელიც დაბლა ჩამოდის. თუ გინდა რომ რაღაცას მიაღწე. ანუ თუ გაჩერდი, მაშინ ის უკან ჩაგიტანს, დაგღუპავს. ანუ შენი ცოდვიანი მიდრეკილება და დაცემული ბუნება ჩაგიტრებს უკან. ამიტომ არ უნდა გაჩერდი. უკანსვლაზე ხო ლაპარაკი ზედმეტია, უკან რო არ უნდა იარო, მაგრამ არც უნდა გაჩერდი, იმიტომ რომ გაჩერება უკვე რას ნიშნავს, რომ უკან მიდიხ. ამიტომ რაც შეგიძლია წინ უნდა იარო. შეიძლება სადღაც დაეცე წაიბორცო, მაგრამ ყოველთვის უნდა გახსოვდეს, რომ შენ წინ უნდა იარ. არ უნდა მიყვე ამ ცხოვრების დინება. ანუ ეგ რას ნიშნავს? აი დაუშვათ მოგინდა რაღაც. ოდვიანი სიამოვნება. ან რახან მოგინდა, იმიტომ კი არ უნდა გააკეთე. შენ უნდა იცოდე, როგორც ადამიანს რა შექშენს. შეიძლება რაღაცა გინდა, მაგრამ შენს თავს უნდა წინააღმდეგობა გაუწიო, შენს აი ამ ცოდვიან სურვილს. ადამიანმა უნდა ისწავლოს რაღაცებზე უარის თქმა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და აი აქ ძალიან პრინციპული უნდა იყოს ადამიანი. ცოდვა უნდა ზურდეს. ისე ვერ მოიშორებს. უნდა თქვას რომ მე მაგას არ გავაკეთე. რომ მომკლან არ გავაკეთე. აი ესე პრინციპულად თუ დადგება, მაშინ გადარჩება. ოდა ნახეთ ახლა რა ხდება. აი ეს ყველაფერი აქვს ყველა ადამიანს. ყველა ადამიანს აქვს ეს არის ჩვენი ჯვარი და ვის რამდენი განსასწრელი შეხვდეს რამხელა პასუხისგებლობა დაეკისროს როგორი რთული იყოს მისთვის აი ამ დაცემულ ბუნებასთან ბრძოლა ამ ჯვარს მხოლოდ და მხოლოდ უფალი განუსაზღვრავს ადამიანს ყველას ერთნაირი ჯვარი არ აქვს ყველას ერთნაირი ცხოვრება არ აქვს ჩვენ შეიძლება გვეგონოს რომ ერთ რთული ცხოვრება მაქვს იმას რა იოლია მაშინ რომ იმის ადგილზე დაგცო შეიძლება აღმოაჩინო რომ აი მეტა ისე ვიყო როგორც ვიყავ. ეს
ჯერ ყველას თავისი ჯარი აქვს სატარებლად და ამ ჯარს ხოლო და ხოლო ადამიანის სიმდაბლით აიტანს გოლგოთას. ნუ აგიტი გადარჩა. თავი წეგაა რომ ჩვენ გადავწყვეტ ისე. მაგრამ ეხა რა აზრია და დავშოთ აი სკოლაში უამრავს დაგამსწავლო. თუ ადამიანის სული არ უნდა გადასცეს და მიწაზე უნდა დარჩეს ისე და უნდა დაიღუპოს. მაშინ უკვე ყველაფერს ფასი ეკარგება. იმიტომ რომ ჩვენ უნდა გვახსოვდეს რომ ჩვენ ამ წუთის ოფერში საცხოვრებლად არ მოვსულა. აქა ვარ დროებით. ყველა ადამიანს წამს თუ არ წამს, მაინც ესე იგი და ჯობია რომ წამდეს. ან დაფიქრდეს მაინც რომ მართლა რომ ეგრე იყოს. აი დაუშვათ არაგჯეროს მაგრამ მართლა რომ ეგრე იყოს. აი გეუბნებიან. ეხლა კარებიდან რომ გახარ, აქ ძაღლი არის ძალიან ავი, რომელიც ყველას გლიჯავს. ეს შეიძლება თქვა ეხლა რომ გეღიმება ძაღლი არა ის. კაი ისე ნუ თამამად. მარა სადღაც რო დაფიქრდე მართლა რო ეგრე იყოს. დაუშვათ, აი რას ახლა რა უნდა გაიგო მაგდენ ტელეფონში. არ უშვათ ცოტა ხანი. ვინმე მარინერიულოს თუ გინდა უპასუხო. არა უშვათ, არა უშვათ. არა ეგ შემთხვევით არის, რაღაცა მნიშვნელოვანზე რო ლაპარაკობთ. შეიძლება ვიღაცა სულაც არაფრის გამორეკავს ახლა. მოგიწყალე. ხოდა, ნახეთ ახლა როგორი ამბავია. რაზე ვამბობდი და ამავიწყდი. აჰა, ახლა ნახე, სახელი რა ქვია? აქ შოს. ლიზი, ნახე როგორი. დაუშვათ, შენ ფიქრობ, რომ მე რო გარეთ გავიდე, ძაღლი არ იქნება. და არ ირწმუნო დაუშვათ, მაგრამ რო გახვიდე და რო იყოს, ხოლმე სარში და დაუშვათ ირწმუნე და შენ მოემზადე ამასთან შესახვედრად და რაღაც ხერხები იპოვე რომ რო გახვიდე როგორ გავკლავდე და ასეთი გახვედე რა დროს უფრო მოგებული რჩები რომ დაიჯერო თუ რო არ დაიჯერო რო დაიჯერო რო დაიჯერო ანუ თუ დაიჯერებ და გახვალ და არ არის ხო ისეაც გადაჩენილი ხარ მაგრამ თუ არ დაიჯერებ და აღმოჩნდები იმის პირისპირო არის ერთი პილიგრიმი იყო ჩასული ტურისტი თუ რა რაც გინდა ის დავარქოთ ეგვიპტეში. მოინდომა ნილოსში ჭუმპალაობა, პანაობა. ეუბნებიან რომ მან დაარის ნიანგები. ამას არ ჯერავს. მაგრამ რომ ჩავიდა და იმ ნიანგის კბილებში აღმოჩნდა, მერე მაგას რო ჯეროდა ეგრე არავის. მაგრამ რაღად გინდა ეგეთ. მოგესმით რაზე ამ ანუ სანამ იქ აღმოჩნდები, სადაც არავის არ უნდა რომ აღმოჩნდეს, იქამდე უნდა დაიჯერო, უნდა ირწმუნო. ზოგი რამე ისეთია, თუ არ ირწმუნე, ვერ დაინახა. უნდა ირწმუნო და გადარჩე. იმიტომ რომ თუ არ ირწმუნე, ვის დააკლე? აი მე არ მინდა დავშოთ მოხედი და რაღაცა არ მოგეწონა. მე მაგის გამო არ ვირწმუნე. იბატონ არ ირწმუნე, მაგრამ ვინ დაზიანდე? ხო გესმით რასო? აი დაუშვათ. აცა ექიმი არ მოგეწონა თითქოს. დაბრაზდი ახლა და წავალ და აღარც ექიმი მინდა, აღარც მედიცინა მინდა, წავალ და ავადმყოფობით მოკვდე. სწორია? ხო არ არის სწორი. თუ ერთი არ მოგეწონა, აჰა, აი აი ექიმი გამოვა ამას. ე რა კარგია, კარგი ექიმი. შენ რა უნდა გამოხდი? ჯარისკაცები. ჯარისკაცები ჭირდება ჩვენს ქვეყანას. ამდვილი ჯარისკაცები. იცი რას ვფიქრობ ხოლმე, ჩემი აზრი მინდა გაგიზიაროთ. ზოგი ადამიანი მეცხრე კლასიდან გამოდის სკოლიდან. ჩვენ რა აზრის ახლა? მეათე.
ზოგადად ამბობ, ნუ კარგი, მეათე კლასი ვთქვა. მეათე კლასიდან გამოდის ადამიანის სკოლიდან. რა ზის? ეზარება? გააჩნია ხო რისტის გამოდის. გააჩნია რისტის გამოდის. დავუშვათ, აი მოდი მოვიყვანოთ ეს. მე იმას კი არ ვამბობ ხა, ისე არ გადათარგმნოთ, რომ ან უსწავლელობისგან მოგიწოდებდეთ ან რაღაცა, მაგრამ სიტყვას დაამთავრა 12 კლასი, ისწავლა სადღაც, ან ისწავლა, ანუ აი იმ სწავლას, როგორც არის, აიღო დიპლომი და უნდა იმუშაოს ისეთ სამსახურში, სადაც აი მიზერული ექნება ხელფასი. თუნდაც აი პრაგმატულად უდგებოდეს ადამიანის საკითხს. ვიცი რას ფიქრობ? ხო არ ჯობია, რომ თუ ადამიანს არ უნდა ის, დაუშვათ აი არ აქვს ადამიანს მიდრეკილება იმისკენ, რომ აი ზამაის რაღაც წაისწავლა. არ ჯობია რაღაცა ხელობა ისწავლოს? ჯობია ის დაუშვათ ის წლები, რაც ყოველთ უნდა დაკარგოს და თან არც ისწავლოს. მე ვამბობ იმაზე, ვინც არაპირებს რომ ისწავლოს. ხო არ ჯობია რაღაცა ხელობა შეითვისოს და დღეს ვერ ნახავ თავისუფალ ხელოსანს ვერც ერთ სფეროში და მიუმეტეს შენი საქმე თუ კარგად იცი. სოლომო ბრძენი ამბობს რომ თავისი საქმის ოსტატიო არ დადგებაო ბრიყვი ხალხის წინაშე, არამედ მეფეთა წინაშე დადგებაო. ანუ ეს რაზე დაუშვათ, აი სახელი კი დამავიწყდა. ლაშა მიცის ცულის გაკეთება ძალიან კარგი. კარგი ცულებს აკეთებს. და მეფეს რა უნდა, კარგი ცული თუ ცუდი ცული? კარგი. ხო და გაიგებს რომ თურმე ლაშა აკეთებს ეგეთ. და ლაშას მეფის წინაშე წარადგენს. ეს მიტრაზელაბა. დაუშვათ, აი ელენე მიცის ხაჭაპურის გამოცხობა. ყველას კარგი ხაჭაპური უნდა, აბა ცუდი. ხო გიკითხავთ ხოლმე, აბა კარგი ხინკალი სად არის, მოდი იქ წავიდეთ. და სადაც კარგია, ხო იქ გინდა რომ წახო. კარგი შაურმაც კი ბატონო. მაგრამ ნახე, ანუ კარგი სადაც არის, ხო იქ გინდა. ანუ შენ რო შენი საქმე კარგად გეწოდინებო, ყველა შენთან მოუნდება მოსვლა. შენ აკეთებ იმას კარგად, რიგში ჩადგება, ნახევარი წელი, ერთი წელი დაგელოდება, მაგრამ შენ უნდა რომ გაუკეთო. ანუ შენი საქმე თუ კარგად იცი, ძალიან ბევრი რამე კარგად გამოგივა და ეხლა სიტყვაზე აი ჩვენ გვყავს მეგობრები, უკვე წამოიზარდნენ, ვაჟკაცები ბიჭები არიან. მეცხრე კლასიდან, მეცხრე კლასი დაამთავრეს, მე შეუდგნა თავის საქმეს, ხელობას. დღეს რო სხვა ნასწავლი, ნასწავლი რომ რასაც თვეში გამოიმუშავებს, შეიძლება ამათ სულ მინიმუმს ვამბობ, 4ჯერ და 5ჯერ მეტი გამოიმუშავო. და თავისი საქმის დირექტორების თვითონ არიან. თუ არ აინტერესებს, როდის დაურეკავ დირექტორ, თვითონ არიან დირექტორები. როცა უნდა დაიწყება, როცა უნდა დაამთავრება. ესეც გასათვალისწინებელია.